ერთხელ დილას იოანე შემდგარიყო მაღალ სერზეთ და ცრემლები ნეტარების ეცემოდა სპეტაკ წვერზეთ. ზღვა და ხმელი იმის თვალწინ იშლებოდა ედემურად და სამოთხის სიამესსა გაემსჭვალა უნებურად. დიდხანს გრძნობა მორეული ვეღარაფრის იყო მტკბელი, მხოლოდ ნიშნად ნეტარების მას აეპყრა მაღლა ხელი. თითქოს მაშინ მას უნდოდა ცის და ქვეყნის შემყარება, რომ ამითი წუთიერი გაგრძობოდა ნეტარება. ამ დროს მის წინ ვით ჩვენება გამოცხადდა მგზავრი მწირი, დაემხოდა თაყვანისცა მოარი და განზრახ პირი. შეკრთა უცებ იოანე და უთხრა მას ბერძნულ ენით, ვინ ხარ შვილო, ან რას ამთხო, მიპასუხე გამოჩენით. შემსა ლოცვა კურთხევასა მამაშვილურ მეგობრულად, უპასუხა იოანეს მაშინ მწირმა ტკბილ ქართულად. ქართულ ლექსის გაგონებამ იოანე აჩქარა, ტანში რაღაც უნებურმა ჟროანტელმა დაუარა, მივარდა და ხელის ტაცა ააყენა დაჩქარებით, რომ შეხედა უფრო შეკრთა, მიაჩერდა გაშტერებით. აკვირვებდა ულოდნელი ჩვენება და სანახავი, იმ გლახაკის სამოსელში იცნო თორნიკერის თავი.